Bolo წლებში საქართველოს საავტორო უფლებების დაცვის კუთხით მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწია. Გაზრდილია როგორც საავტორებისთვის გადახდილი ჰონორარების მოცულობა, ასევე ამაღლებული ცნობიერების დონე, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია თუ უმნიშვნელოვანესი არა. Რა შედეგები გვაქვს 2019 წელს და რა გამოწვევები და გეგმები აქვს საავტორო უფლებების დაცვის ასოციაციას? გიგა კობალაძე, ასოციაციის ხელმძღვანელი, უპასუხებს საქმიანი დილი შეკითხვებს. Ილამშტობს გიგა, მადლობა გადაცემაში ამბობანებისთვის. Პირველ რიგში 2019 წლის შედეგები რომ თქვა ზოგადად, როგორი იყო 2019 წლის საავტორო უფლებების დაცვის კუთხით? იყო თუ არა პროგრესი? რამდენიმე პროგრესი იყო, საბედნიეროდ, მიუხედავად რთული წლის არსებობის. ეს წელი განსაკუთრებით რთული იყო, მოგეხსენებათ, თქვენ ეთერშიც არაერთხელ გავიდა ამის შესახებ ინფორმაცია, რომ რუსული მხარის მიერ უხეში ჩარევა ხდებოდა და ხდება დღემდე სამწუხაროდ, მაგრამ მიუხედავად ამისა საკმაოდ შედეგიანი წელი იყო. დაახლოებით 10%-ით გაიზარდა შეგროვებული და განაწილებული ჰონორარის ოდენობა. ამას თუ ციფრებში გამოვსახავთ, ეს არის 5.9 მილიონზე ოდნავ მეტი ლარი, რაც შეგროვდა წინა წელთან შედარებით 500.000 ლარით მეტი. და ეს ბუნებრივია, რომ იმ პირობებში, რა პირობებში ჩვენ გვიწევდა საქმიანობა, არის საკმაოდ კარგი შედეგი. 2018 წელი იყო, ანუ ყოველ წელი რეკორდული იყო. ყოველი წელი, არც ერთი წელი არ ყოფილა ისეთი ბოლო 8 წლის განმავლობაში, რომელიც არ იყო წინა წელს გასულ წელზე უკეთესი. და დაახლოებით 25-ჯერ არის 8 წლის განმავლობაში გაზრდილი ჰონორარის ოდენობა. 25-ჯერ. ქართველი და თქვენ ყოფთ ხოლმე ქართველი ავტორებისთვის, უცხოელი ავტორებისთვის როგორი იყო თანაფარდობა? თანაფარდობა დაახლოებით ერთი და იგივეა ყოველწლიურად, 30-35%-ის ფარგლებში მერყეობს ქართველი საქართველოს მოქალაქე ავტორების კუთვნილი ჰონორარი, რომელიც რჩება საქართველოში და მათთან მიდის, ხოლო დანარჩენი ირიცხება დაახლოებით 25-დან 30 ქვეყნამდე გამოყენების მიხედვით წლის განმავლობაში. ჩვენ ვართ საერთაშორისო ასოციაციის წევრიც, ორგანიზაციის წევრიც. ანა მოიკითხავ ამბებს და თქვათ იმ საფრთხეებს, რომელიც მომდინარეობდა 2019-ში, დღეს რა მდგომარეობა? მე ვახსენე, რომ ცნობიერების დონე შედარებით ამაღლებულია და ესეც დანიშნულოვანია ამ პროცესში, ხო? 2019 წელს თქვათ მაყოფილი ხართ თუ არა აი ამ ცნობიერების დონით? თავად მყიდველებისგან, ავტორებისგან, აი როგორი ეს დამოკიდებულებები, შეიცვალა თუ არა გარკვეული? გეთანხმებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ვიტყოდი, რომ გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ცნობიერებას საავტორო უფლებების კუთხით, განსაკუთრებით ჩვენ საქმიანობაში, როდესაც საქმე ეხება ლიცენზირებას, როდესაც გამომყენებელი მუსიკის, ამ შემთხვევაში ლიტერატურის თუ ფოტოგრაფიის გამომყენებელი ფულს იხდის ამაში და მან უნდა იცოდეს, რომ იღებს ღირებულებას, იხდის ღირებულებაში ფულს და ეს არ არის მისთვის მხოლოდ რაღაცა ვალდებულება, რომელიც უნდა შეასრულოს. ცნობიერების კუთხითაც საკმაოდ პოზიტიური ძრებია. Ну, მარტივად რომ ავხსნათ, ყველაზე უფრო კარგი ინდიკატორი არის ის, რომ გასულ წლებში თუ გვჭირდებოდა ახსნა თუ რატომ უნდა გადაეხადათ ფული და ეს მათთვის არ იყო ცნობილი, ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში და განსაკუთრებით ბოლო 2-3 წლის განმავლობაში ასეთი კითხვა აღარ ისმის და ბუნებრივია, რომ ყველამ იცის გარკვეულად რატომ იხდის ის ფულს, რომ მუსიკა, ლიტერატურა, ფოტოგრაფია თუ ნებისმიერი საავტორო უფლებით დაცული პროდუქტი შეადგენს მათი საქმიანობის მნიშვნელოვან ნაწილს და ამ გამოყენების გარეშე მათი საქმიანობა არ იქნება ისე წარმატებული, როგორიც არის. და ისეც არ შეიძლება გამოყენება, რომ რა თქმა უნდა, შეიძლება, იმიტომ რომ ეს სხვისი კერძო საკუთრება და ბუნებრივია, რომ თუ იყენებს სხვის ქონებას, სხვის საკუთრებას, ამაში ბუნებრივია, რომ ხო, მე შენ შეგიძლია რაღაც შექმნა და რომ არ გადაგიხადო ფული, ესეც მეორე მხარეა. ეს ძალიან უჭირდათ გაეგოთ ადრე, იმიტომ რომ რატომღაც მიაჩნდათ, რადგან ეს არ არის ხელშესახები პროდუქტი, მიაჩნდათ, რომ ეს ყველასია და ყველას შეუძლია გამოიყენოს. ხო, ჩვენის ამბავიც არის, ალბათ აქამდე არ იყო ესე აქტიურად საავტორო უფლების მიმართულებით ქვეყანაში მდგომარეობა და ცნობიერება და რაღაც გარკვეული სტანდარტები, ხო? საერთაშორისო ორგანიზაციაში წევრობა რა მოგწორებს? იცით, ეს ორგანიზაცია, ჩვენი ორგანიზაცია 2006 წლიდან არის საერთაშორისო ქოლგა ორგანიზაციის წევრი, არაერთი, სამივე მსოფლიოში არსებული ქოლგა ორგანიზაციის წევრი და მე მინდა გითხრათ, რომ ეს ორგანიზაცია გარდა იმისა, რომ დაუშვათ რეკომენდაციებს აძლევს მსოფლიოში არსებულ ყველა ჩვენი ტიპის ორგანიზაციას, ამას გარდა აფასებს მდგომარეობას სხვადასხვა ქვეყნებში და ადგენს ერთგვარ რეიტინგებს ყოველწლიურად. სადღაც
და მინდა გითხრათ რომ თუ ჩვენ 2018 წლის ბოლოს ვუსწრებდით მხოლოდ პოსტსაბჭოთა სივრცეში არსებულ ქვეყნებს 2019 წელს უკვე გავასწარით ისეთ ქვეყნებსაც როგორც არის ბულგარეთი და სლოვაკეთი ამ ორ ევროპულ ქვეყანას გავასწარით და გავასწარით შეგროვების და განაწილების მაჩვენებლით ეს არის ძირითადი ინდიკატორი ძირითადი მაჩვენებელი თაც ფასდება მდგომარეობა ამ თუ იმ ქვეყანაში და ჩვენს ქვეყანაში შეგროვდა ჩვენს მოსახლეობასთან მიმართებით ბუნებრივია იმაზე უფრო მეტი ვიდრე შეგროვდა ჩვენ ამ დასახლებულ ქვეყანაში შეგროვების და განაწილების მაჩვენებელი არის თუ არა ასე ვთქვათ ევროპული სტანდარტი რა სტანდარტის არის ეს შეგროვების ეს ყველა ქვეყანაში ერთ და იგივეა ამას ასე ვთქვათ თვითნებურ სტანდარტს ვერც ერთგან ვერ შეიმუშავებს იმიტომ რომ ყველა ამ სოფლიო ორგანიზაციის წევრი ვართ და ბუნებრივი ვართ სტანდარტით მოქმედებთ იმიტომ რომ ერთმანეთის უფლებებს ვიცავთ და წარმოადგენთ საკუთარ ქვეყნებში და აქედან გამომდინარე ამ სტანდარტი არის ის რომელიც უნდა დაიცვას ყველამ იმუშაოს ამ სტანდარტით და ეს სტანდარტი შემუშავებულია ძალიან ბევრი წლის უკან ბუნებრივი ხდება გადახალისება ხდება ახალი სტანდარტების დანერგვა და ეს ყოველწლიურად ცვლილებებს განიცდის თუმცა ყველა მიუყვებით ამას და საქართველოს ამ ერთიანი ორგანიზმის წევრი მათ შორის თქვენ იცავთ ავტორების ქართველი ავტორების უფლებებს თქო სხვა ქვეყნებში როდესაც ხდება მათი ნაწარმოების და მათი შექმნილი პროდუქტის გამოყენება ხო მონაცემები ცალკე თუ არის რა შემოსავალი მიიღეს ხო ვიცავთ გამომდინარე იქიდან რომ ყველა იმ ორგანიზაციასთან ვინც არსებობს სოფლიოში ჩვენ გვაქვს სახელშეკრულებული ურთიერთობა და ისინი ვალდებულნი არიან ინფორმაციის გაცვლა ხო კი ჩვენთან ჩვენი ასე ვთქვათ უფლების მფლობელების თუ ავტორების გამოყენების შემთხვევაში შეაგროვონ ჰონორარი და შემდგომში ეს ჰონორარი ჩვენთან გადმორიცხონ. ნუ აქ შეიძლება ითქვას რომ მაინც პირველ ადგილზე არის რუსეთი მისი დიდიდან გამომდინარე თუმცა მას მოყვებიან ისეთი ქვეყნები როგორიც არის იაპონია, როგორიც არის საფრანგეთი, როგორიც არის დიდი ბრიტანეთი, საბერძნეთი. ანუ იყო გადმორიცხება. კი, რა თქმა უნდა, დაახლოებით 20-25 ქვეყანაა ყოველწლიურად რომელიც ჩვენთან ჰონორარს რიცხავს და აგროვებს ჩვენი ქართველი ავტორების კუთვნილ ჰონორარს საკუთარ ქვეყნებში და საკუთარ ტერიტორიებში. კი ბატონო, რა შეეხება საფრთხებს რა დღეს რა მოცემულობა? საფრთხეს რა შეეხება, დიდი მადლობა რომ მომეცით ამ შესაძლებლობა, მინდა გამოვიყენო ეს თქვენი ეთერი და მივხვდავთ იმისო რომ 2019 წელი იყო ძალიან რთული ამ კუთხით და ჩვენ პრინციპში კრიზისის ვითარებაში მოგვიწია ოპერირებამ. მოხდა ისე რომ მაინც მოხდა ზრდა, თუმცა დღესდღეობითაც არის შემთხვევები როდესაც ეს რუსული ორგანიზაცია უკავშირდება მოსარგებლებს და თხოვს მათ ჰონორარის გადახდას. მე მინდა თქვენი ეთერი თხოვო ყველა მოსარგებლეს, რომ არ შევიდნენ ისინი შეცდომაში, უთხრა მათ, რომ ეს ორგანიზაცია არ არის უფლებამოსილი მოითხოვოს მათგან ჰონორარი, ეს დადასტურებული არამარტო ჩვენს მიერ, არამედ საქპატენტის მიერ, რომელიც სახელმწიფო ორგანიზაცია, ასევე საერთაშორისო აი ამ ნახსენები საერთაშორისო კოლგა ორგანიზაციების მიერ და გარდა ამისა, მათ აქვთ ჩვენი ლიცენზია, ამ ლიცენზიით ისინი კანონის სრული დაცვით ახორციელებენ ოპერებას, იყენებენ მუსიკას ამ შემთხვევაში და ნებისმიერი მესამე პირის მხრიდან წარდგენილი პრეტენზია მათ მიმართ გარანტირებული ამ ლიცენზიით, არამარტო გარანტირებული, არამედ პასუხისმგებლობას ჩვენ ვიღებთ მთლიანად ამ ლიცენზიის ფარგლებში, რომ ვერც ერთი მესამე პირი გარდა ჩვენი ორგანიზაციისა ვერ მოსთხოვს მათ ჰონორარის გადახდას. ეს არ შეიცავს თუ უფლება შეუნიშნებსაც მათ შორის? იცით, ეს სამართლდამცავი ორგანოების ალბათ მოკლევის საგანი უნდა გახდეს. ეს ორგანიზაცია სთხოვს ჰონორარის გადახდას. არაფერზე დაფუძნებით. იცით როგორ არის, ყველა ქვეყანაში, არამარტო საქართველოში, ეს არ არის ქართული სტანდარტი, ესეც საერთაშორისო სტანდარტი, ყველა ქვეყანაში ჩვენ ტიპის ორგანიზაცია, გარდა იმისა, რომ სახელმწიფოს წინაშე პასუხსაგებს საგადასახადო კუთხით, აქვს ასე ვთქვათ ორმაგი ქვემდებარეობა სახელმწიფოს წინაშე, ზოგ ქვეყანაში ეს ქვემდებარეობა ექვემდებარება კულტურის სამინისტროს, ზოგან იუსტიციის სამინისტროს, ზოგან ეკონომიკის სამინისტროს, ჩვენთან ჩვენვე ქვემდებარებით საქპატენტს, ანუ ანგარიშვალდებული ვართ საქპატენტის წინაშე. შესაბამისად სახელმწიფო გარკვეულწილად აკონტროლებს ამ საქმიანობას და ეს საქმიანობა არ შეიძლება იყოს მიშვებული ნებაზე, იმიტომ რომ არ დაირღვეს ავტორის უფლებები. აქედან
გამომდინარე გარკვეული კრიტერიუმებია დადგენილი, რა კრიტერიუმს უნდა აკმაყოფილებდეს ორგანიზაცია, რომ შეეძლოს ჰონორარის გადახდა მოსთხოვოს ამ თუ იმ ბიზნესს, ხო? და ასეთი კრიტერიუმებს ეს რუსული ორგანიზაცია ვერ აკმაყოფილებს, ბუნებრივია და აქედან გამომდინარე მათ არ აქვთ უფლება, რომ მივიდნენ და ვინმეს ჰონორარის გადახდა მოსთხოვოს. კი ბატონო, ნახოთ როგორ იქნება 2020 წელი, ჩვენ ცხადია რომ ეს აქტიურად ვიკითხავთ ხოლმე ამბობთ და მნიშვნელოვანია რომ მართლაც აი ცნობიერების ნაწილი არის ერთ-ერთი გადამწყვეტი ალბათ ამ პროცესში, თუნდაც ჰონორარების შეგროვების, განაწილების და ასე ვთქვათ მეტი შემოსავლის მიღების კუთხით ავტორების ხრიდან და მეტი სარგებლის უკვე მაუხმარებლების ხრიდან. მადლობა გიგა კობალაძეს, ავტორ უფლებათა დაცვის ასოციაციის ხელმძღვანელს, რომელიც დილიდან იყო ჩვენს ეთერში.